ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში საჩივრების განხილვა გრძელდება. ბათუმის 79 საოლქო კომისიაში განსახილველი 2 საჩივარი რჩება. ერთ-ერთი მათგანი კოალიცია ქართულ ოცნებას ეკუთვნის. პარტიაში 72 უბანზე შედეგების გადამოწმებას ითხოვენ. კომისიის მდივნის ცნობით საჩივარში აღნიშნულია, რომ ოპონენტი პარტიების შედეგები ოკფში შეცდომითაა მითითებული. მე-14, 92 და 46 უბნის შედეგების ბათილად ცნობას ითხოვს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. დისციპლინარული და ადმინისტრაციული ხასიათის საჩივრები აქვს შეტანილი 26 და 66 უბანზეც. რაც შეეხება უკვე განხილულ 5 საჩივარს, მათგან 4 არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ იყო მომზადებული, რომლებიც ოლქში დაკმაყოფილდა. ნაწილობრივ დაკმაყოფილდა მე-14 უბანზე ადმინისტრაციული ხასიათის საჩივარი, რომელიც ასევე ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ეკუთვნოდა. საჩივარი საარჩევნო უბანზე აგიტაციის წარმოებასა და ყუთის გადატანისას წესების დარღვევას შეეხებოდა. კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილების გასაჩივრებისთვის 2 დღიანი ვადა მოქმედებს. შეეხება ქართული ოცნების მიერ შემოტანის საჩივარს საქმე ეხება 72 უბანთან დაკავშირებულ საკითხებს, ანუ ისინი ითხოვენ გადათვლას შედეგებისა იმის რომ შეცდომით არის შედეგები შეტანილი საუბნო შემაჯამებელ ოლქში, რაც შეეხება ერთიანი ნაცმოძრაობის მიერ საჩივარს, ერთ საჩივარში არის რამოდენიმე უბნანი, სხვადასხვა თემებია განხილული. არის ერთადად 3 უბანი, სადაც ყუთის პატილობასთან დაკავშირებით არის 66 ინციდენტი გახსოვთ 66-თან დაკავშირებით, იქაც არის მოთხოვნა ადმინისტრაციულთან დაკავშირებით, არის პროცედურულ გადასტომებთან დაკავშირებით კიდევ საკითხი, ანუ დისციპლინარულ პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით.